There's a change in my life and I'm feeling alive. ჩემი სახელია რამაზ დანელია, ქალაქ თბილისიდან ვარ. Shining bright on my life. 61 წლისა ვარ და 14 არის დედა. გაბატონი ლეილა ბოს. როცა მითხრა რომ ასეთი კონკურსი წემა. მე წარმოვიდგინე რომ ჩემი შვილი მეყავდა, თავისი შვილი. არა მე ვარ. ცოტა გამიკვირდა, მაგრამ მისია მონდა ის რომ ჯერ კიდევ აქვს თავისი იმედი. ნახე რამდენი ხალხია. წარმოგიდგინეთ თავი თუ შეიძლება. რამაზ დანელია. ძალიან სასიამოვნოა. რამდენი წლის ბრძანდებით? 61-ის. ძალიან ძალიან უჩვეულო. არ იღელვეთ? არა, უხარკულად ვინობ თავს, მაგრამ ვერ გავჩერდი სახლში. სუპერ გამოიყურებით და რა შეგვისრულებთ ბატონო? ფექსინატრას. ვაუ. აი გათიოს. ნახარკულად. ჩი, ნერკავაჩერე, ნერაპიკა.